შაბათი 14 საათი და 30 წუთი. რა გიორგი გრძელე. გამარჯობა. გამარჯობა ხა. კიდევ ერთი საინტერესო და ორიგინალური სტუმარი მოგიყვანეთ მე. ხატია გამყრელიძე. 3-2-1 გადაღება დაიწყო. კამერები ჩართულია, სინათლე დარეგულირებულია. აბა დაიწყეთ. ყოველ შაბათ თეატრალური სამყაროდან ახალი სტუმრით ეწევით ჩვენს ინტერნეტ მაყურებელს. მე თან მახლავს არც ისე ცნობილი, მაგრამ საკმაოდ ორიგინალური და საინტერესო მსახიობი.